ჩვენ ალბათ აბასთუმანში ყველა ხმას მიცემ გენადი ბოლქვაძეს. დანარჩენები არ არიან აქაურები რა. არ ვიცნობთ. ისეთი გვარდია სახელია, გვინოდა გაგება ვინ არიან. არ ვიცი. არც ერთი არ ვიცი შვილი. მარტო პიროვნებას ვიცი, რომელიც ახლა გენადი ძალიან კარგად ვიცი. სხვა არავინ არის? არ ვიცი, არავინ. არავინ მოსულა, არავინ შექმნიანებია. არავის ერთია. რატო? ასე არ მოხსნეს, მგონია, რა ვიცი. ოცნების ახლა რომელისა იქნება? ოცნების პარტია მეტი ვინ ახლა ჩვენ სხვა ვინ ვინგიშველი საქან არ არის. კანდიდატი არ ვიცი, ახლა მიიღეს ეგრე ისა. მარტო ეგეთია? ხო.